გვხვდებით რა პრობლემებია საზოგადოებრივ არსებზე, ძალიან ცუდია და კიდევ უფრო აღარმოებს იმ პრობლემებს, რაც დღეს საზოგადოებრივ არსებზე არსებობს. თქვენ გეკითხებათ საშუალებას, უკაცრავად, მომეცით საშუალებას კალბათო სწორს. თქვენ რეპლიკაზე მოგყვებით, რეპლიკაზე დაგასწორებთ, რეპლიკაზე. გადაგვთანა, ჩვენ თქვენთან ერთად უნდა მოვწეროთ პრობლემა. მე როგორც ვიცი, სოფიაში არსებობს, არ არსებობს იდეალური ამბათობა. სულ არსებობს პრობლემა იმის, რომ მან საზოგადოების ხრიდან, რომ აიჩივა ის საფრთხე, რომ იყოს ადამიანი გერძება. ანისების პრობლემა რომ ხელისუფლება ვერ მოახერხოს და ვერ ჩაებიოს. ალბათ იდეალური არ არის, მაგრამ იდეალურთან მიახლოებული საუკეთესო ფორმა რომელიცაა დასხედით ერთად შეიძლება და ჩვენ ჩავერევით და ალბათ ისეთი ფორმა მათ შეიძლება გამოიყენოს და გავხადოთ დამოუკიდებელი პირველი შეხედულებისგან შემდგომ საზოგადოებას რა ჩვენ ყველაზე დიდი ოცნებაა რომ საზოგადოებრივი გზაება საზოგადოება დღეს ჩვენი ესეთია როგორიცაა და ეს არ იქნება მარტივი სანამ ის პირველი მუხტირაზე მომდა მოოცნებობ კრიტიკული მასა რომ სამკოლკო საზოგადოების შემოყალიბების იმედი მას უახლოვდროში შეიძლება შეგვიძლია სამკოლკო საზოგადოება უნდა გაძლიერდეს და გაფართოვდეს და ესე შემდგომ ეს არის კიდევ ალბათ მარტივი პროცესი და მე მესმის თქვენი ძუხილი ამ საკითხთან დაკავშირებით მაგრამ მოახერხებთ და ნელ-ნელა საზოგადოებასთან ერთად ეს ფორმა ალბათ განვითარდება მაგრამ ის რაც ადგეს მეძინას არ შეგვიძლია უპასუხებელად ჩემი დამოკიდებულება ის რაც ადგეს ეს ასირცხვილი ჩემი აზრით რომ საზოგადოება ფუნქციის პირველ არხზე და პირველი არხი პრაქტიკულად იმართება ეთიკაციის მიერ და ის იდეოლოგია სეკუნდარულია ეს გახლავთ საკაშო ბატონიო თხოვს პირველ რიგში ეს რადიოლოგიური როცა რადიო აიფინალები ბერანაში შეიძლება თქოს იმ რადიო ბარიტონის ფარი ეგეთ მეორეც ერთი ხელა მონიტორინგმა რომელიც კი დღეს არის ეუთოსი ბატონო გაეროში ხარ თქვენ ასახელეთ ხარეთ მე ვარ პედიატრი და მომწერალი და დამთავრებილი ეს შეიძლება აა ხარ ეს როდის წარმოიდგინე და მე მას ორნავო მე მოგახსნაშოლება თქვენ ჩვენ სამაზღავად თუ შეგვიძლია ბატონო ეხლა არა ერთმანეთს ჩვენ შეგვიძლია გასწრელად ვილაპარაკოთ გავაკრიტიკოთ ყველაფერს მაგრამ ძალიან ვთქოთ რომ ბოდიშს გიხდი მე გიორგი კიდევ ერთხელ გიხდი ბოდიშს უნდა დაამთავრო რა თქმა უნდა და ძალიან ვთქოთ რომ ერთმანეთის მიმართ ვიყოთ კორექტული ჩვენ ბატონო ვთქო მე ვერ ყველანაირად ვიყო დიახ ძალიან ვთქოთ და ბოდიშს გიხდით რომ შეგაცხოთინეთ პირველ რიგში მე მითხრა ვთქვა ყველა მონიტორინგი რომელიც დასტარდება და ქართული სხვადასხვის თუ არაქართული საერთაშორისო აგიარებს რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ერთადერთი არქი რომელიც არის დაბალანსებული და რომელიც ობიექტურად აშუქებს მოვლენებს ეს ერთი და ნუ ეხლა თქვენ თუ არ მომწონთ ეს სხვა თემა არის მაგრამ ესე ძალიან ვთქვით ესე გადაჭრით რომ იქნებ მე ვიგახ ეუთოს გაეროს მონიტორინგზე მის შედეგებს ძალიან ვთქვით გაეცნოთ და მერე გააკეთოთ გარკვეული დასკვნები ეს ერთი მეორეც ერთი აქ იყო ბატონო ბიზნესგან ასვამი ეგეთი ფრაზა არ ვიცი თუ ეს თუ როცა მოხდა ბატონო ბიზნესი პრობლემა არ არის მე ამას მივიღებ რომ საკაბელო ტელევიზიები უარს აცხადებენ ჩადრთონ ვის გულისხმობთ ბატონო ბიზნესი ტელევიზიები ძალიან გულისხმობენ არიწებოდნენ და არა ჩადრთონო თქვენ თქვით და ჩადრთონ რომ საშუალება მიეცეს ყველა იმას მაუწყებელს რომ ისარგებლოს საკაბელო არხი ჩადრთონ რას ნიშნავს თქვენ ხართ ტელევიზიის წარმომადგენელი? განგზელთ ხო, ნუ კი ბატონო, დავანგზელთ. და შემდეგ ეხლა აქ თუ რა კომისიის თელი ყოველდღიურ შეიძლება იყოს, ყოველ სამთვეში ერთხელ მოგილაპარაკებიათ და ამის პრეზენტაცია თუ იყო, კი ბატონო, თალკი შეგვიძლია მოასწროს მე გულში. ეს არის საუბარი ხო ხელისუფლებასთან შეხება. კომისიის პრეზენტაციისთვის, ეგ მეორე და მესამე. თქვენ ერთობა არიცით დაფინანსების წესი როგორი არის საზოგადოებრივი მაუწყებლის? კარგად. და მითხარით მაშინ როგორი არის დაფინანსების წესი? ხო, ეხლა გამოცემს ახალ მოაწყობს. არა, ნუ ეხლა არიცით წესი. გამოცემს შედეგი. მე ვიცი შედეგი რა ხდება. მე ვიცი, მე რაც უნდა ვიცოდე ის ვიცი. მე ვიცი რომ ფული იხდება ჩვენი ჯიბეებიდან და ჩვენ ამსახურებით ერთკაცს აეს ვიცი. აი ეს ვიცი კარგად. ფული იხდება საზოგადოების ჩვენი გადასახადებიდან მიდის ბიუჯეტში ფული. ბიუჯეტი ახერხებს თქვენს და მასახურებით ერთკაც სააკაშვილის იდეოლოგია აი ეს ვიცი მე და ეგ თქვენი აზრია და თქვენი უფლება ეგრე იფიქროთ რა განაერე პრობლემა არ ამახ მე კიდე ვთქვი
რაც შეიძლება საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსების წესს, მე მინდა რომ აი იცოდეთ, დამოგადგებათ მომავალში, ვინ არის და უკვე კომისიას ხნით, რომელმაც კიდე ერთი მედია კონტროლის მექანიზმი გობა კიდე ჩემოიტანო, ძალიან ცუდი არ არის პრინციპში, თან უკვე წაი. ძალიან უკაცრავად, უკაცრავად უნდა ჩავასრულოთ, მართლა ცუდად ისმით ეთქობა. კომისიის შეხვნაზე როდესაც იყო საუბარი, ამოკამ დასვი ეთქობა. კი ბატონო, სამთვის ერთ. ბატონო, გერცოს, ბატონო, ბატონო, ნახიჯოთ, აქვე ნახიჯოთ, ყველას კითხავს და ტელევიზიის უბრალოდ ხარ როგორ დაგიჯეროთ, და ტელევიზიაში ყველაფერი კარგად არის. სულ სხვა რამის გულისხმობდა, მამუკა, როდესაც თქვა რომ კომისია რომელიც მონაწილეობას მიიღებს, ჩამოყალიბდა ეს თანხმობა მიიღო და იმ სამთვის ერთხელ ჯობია თუ ერთხელში ერთხელ უკვე ძალიან აი როგორ უნდა ახლა ცოტათურად როგორ უნდა სამთვისში ერთხელ იგულისხმობდა ეს მეორე კითხვა იყო ბატონო გიორგი მეორე შეკითხვა იყო შეგახსენებ გავაგზავნე აი ეს სამუკაცის თანაერად იყო მეორე შეკითხვა იყო ესე ვაცადოთ ერთმანეთს საუბარს უკაცრავად გავაგზავნეთ და უკაცრავად მეორე შეკითხვა არა შეგახსენებ თუნდაც გაგიგიათ ძალიან ძალიან არ მიგვი ძალიან ახლა ესე რომ მუშაობს ახლა რო გიყურებთ თქვენ მეორე შეკითხვა მამაკამ როდესაც ხელისუფლებაში მოხვალ სამთვისში ერთხელ მაინც თუ მოახერხებს ჟურნალისტებთან შეხვედრას იქმე დაპირდიროთ თქვენში ერთხელ რაც ზათავარდა ზაუბა გამაჩინდა თქვენ აურიოთ ორი კითხვა კომისია იყო პირველი კითხვა მეორე კითხვა იყო ჩემთან შეხვედრა თქვენ ეს ორი აური ერთმანეთში და მეტომაც შეგეშალათ მე სხვა რაღაცას მარა კარგი კითხვა ვერ გაკეთე ესა გია ძალიან ხო გია არგინა ეხლა ესა ნუ ჩავერევით ამ საუბარში ძალიან მე ბოდიშ გიხდით ყველას ერთი წუთით რა ერთი წუთით ერთი წუთით უკაცრავად, რა და კიდე ერთი რა, ბოდიში რა. მე ბეგიხტით. არა, დავამკვიდროთ რა, ჩაერევე. თუ იმიტომ მოხვედით, რომ კიდე რა, როგორ მოხვედი გვაყენო, კიბა არ მოვიდოდი ვაშა რა. ერთხელ ახლა ამ ადამიანმა მამაზახლები გიწოდა, ხმა არ მოგვიღია და ახლა. არა, ბოდიში რა. ირიქით ლაპარაკო და ასრულე. და კიდე ერთი მინდა რა, უბრალოდ წესი გავმარტო, რომ იცოდეთ რა მომავლისთვისო. ჩვენ ფინანსებით თელი შიდა პროდუქტის 0.12% და არავინ ამ თანხას არ აგდგენს. და სხვადასხვა ამ დაფინანსების პროცენტი და ეს მეთოდი ყველა ევროპულმა ქვეყანამ სხვადასხვა იბიო არის ეგეთი ორგანიზაცია მან თქვა რომ იქნებ ეს თქვენი გამოცდილება გადავიტანოთ ევროპაში იმიტომ ძალიან კარგი წესი არისო ისე რომ არავინ არც ფინანსთა მინისტრი არც პრემიერ-მინისტრი არც პრეზიდენტი არც პარლამენტი ჩვენ დაფინანსებას არ წვიტავს რამდენი უნდა იყოს ეს არის პროცენტი რომელიც ყოველწლიურად იქნება ყველასგან დამოუკიდებლად რომ იცოდეთ მაინც და კიდე ერთი მაინც აშემილი აქვს და ბატისპირეთის ქვეყნებს ის ეს უკვე როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი არა ბატისპირეთის ქვეყნებს რუსეთთან ურთიერთობა დაალაგა ის მერე რაც ნატოში შევიდა ისე ჩვენში ოდარჩი ზეგულიშვილი ხო ძალიან ცოტა საზოგადოებრივი გიორგი როგორც ჩანს გამელოდეთ ხო გამელოდეთ უბრალოდ არა გიორგი გამელოდეთ ყველაფერი უკუმა გაგიგია თქვენ და მოახერხეთ რომ მოისმინოთ ზუსტად ეს ხონდა მხედველობაში რომ ჯერ შევიდნენ ნატოში და მერე დაალაგეს ეს ერთობლიობები მე ზუსტად უბრალოდ ეს ხონდა თქვენ კიდევ ერთხელ აჩვენეთ დღეს და რომ შემთხვევით არ არის ის რაც ხდება საზოგადოებრივი აქციაზე თქვენ ჩეშმარიტად დაწერეთ თქვენი სახელდღე საბჭოებს ყველაფერი უკუმა დააყენეთ და ყველაფერი გასაგებია ხდება რომ თქვენი დიდი როლია იმაში